მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars-ის ეს მე რამდენი ეპიზოდია? მერვე ხო? მგონი მერვეა რა. მოკლედ, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars-ის მერვე ეპიზოდს. და ასეთი ის მაქვს. ჩელენჯი მაქვს რა, ჩემმა ძმაკაცმა მითხრა, რომ თუო ახვალო ანუ, კაროჩე, ჩელენჯი მომცა რა, 21,000. ფუ შენი. კაროჩე, 21 დღეში უნდა ავიდე 20,000 თასზე რა, როგორც ხედავთ, 16,000 თასზე ავედი გუშინ. და 21 დღეში უნდა ავიდე მე რამდენ 20,000 თასზე, ხო. და 20,000 თასზე რა რევარდია ვნახოთ, აბა. ხო, უნდა ვნახო 20,000-ზე რა რევარდია და 20,000-ზე არის ლეგენდარი სტარ დროპი რა. მოკლედ, იმედია უყურებთ, სერიებად დაიდება ეს 21 დღე. ესეც იმაზე სხვა ეს არის ესენი. ნუ მოკლედ, გამოიწეთ ახლა დალაიქეთ და ჩვენ კი დავიწყებთ რა ამასობაში. ვიწყებთ მეგობრებო. ხო, აქ დამავიწყდა იმის თქმა, რომ ლერი და ლორით შემოვედი. მივცვალეთ ის ვოკალი. არა, მე თუ ვოკალი. კაროჩე, არა აქ ამას რა მნიშვნელობა, მთავარია მოვკალით. ოხ, სად მიდივარ? ეჰეჰე, ბულ. მოკვდები. ხო, ვთქვი. მოკვდი ბიჭო. მოკვდება, ეგ არის. ეც მოკვდი, ისიც მოკვდა. იდი აქ რა ვინ არაა ხო? არა. მოკლედ ახლა ჩემიანს დაველოდებით. მოკლედ მეგობრებო. ოპ, ერთი ავიღე მაინც. მოკვდა, მე მოვკალი, მე მოვკალი, ჩემი მე მოვკალი. ესეც ჩვენი პირველი მოგება. ხო და ასევე უნდა ვთქვა ხოლმე, როცა ვიდეო დაიწყება, რომ ეს არის 21-დან პირველი დღე, 21 დღიდან პირველი დღე არის. და ამიტომ 21 დღეში უნდა ავიდეთ 20,000 იმაზე. თასზე. მოდი დავიწყოთ. მოდი კიდე ერთი ხელით, მოდი გამოვცვალოთ ბრაულერი. მე ისიც წავიდეთ დუო შოუდაუნზე. ხო, დღეს იმებსაც გამოვცვლი გეიმ მოუდებს. ერთი თიმი გავანადგურეთ უკვე და ეხლა მეორეზეც მივდივართ. აჰა, მეორემ გაანადგურა. აქ მედი არავინ არ არის. ოპა, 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 ნიტა, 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 მოდი ნიტა, არ ჯეროდი პაიპერს ვახეროთ. პაიპერი კი. მოხვდა. მეორეც. ვაიმე, სულაც და ბიჭო იღბლიანი. მოდი, მოდი ლილი. ოპა. გავანადგურეთ ლილი ეგრევე. ხო, მასაც მოვკლავთ რამენაირად. მთავარია არ გაგვექცეს, მოხვდა? არ მოხვდა. აყვი. ოპა, გაქრა ლეონი, ხ შეიძლება ავტო ეიმზე გადავცვალოთ. ოპ, რა, გამარტყა მაინც. შოუდაუნი ეწყო ახლა სკერდა. შოუდაუნი რა. და ეხა ეში უნდა მოვკლოთ. დამოკლა კიდევაც და მოვიგეთ. მეორე ხელს გავანადგურებ ყველან, რავი. ოპა. ეპიკი, ეპიკი, მისიგზე მაინც გადასულიყო, შეიძლება ბრაულერი დაგვეგდო მამინდა. სად არის მაგდე? დავიწყოთ ეგრევე. ეს ჩვენი შემდეგი ხელი აქ გრომი გიყრეს. ეს რაღაცებს. ეს აუ არ მოკვდი. აუ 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 აუ. ბრაულერი. შეიდი. დავაიძგე და. არა, მე რა თმინდა პაიპერი. აუ, თმინდა პაიპერი. კი უნდა პაიპერი. მოდი, მოდი. მოკვდები. ვერ მოგდება. ოს ფრთხილად არისო. აჰა, დაწყნარდი რა, მოდი მოკო. იქ გენაცვალე, აი ეგრე ჯგარი. მიდი, მალე. წავაგეთ, მაგრამ მეორე ადგილას მაინც გავედით, ისევე პიკი. და აქ ხო, ისიც შევასრულეთ და გადავედით შემდეგ ზეც. 500-ონ გამახარა. როგორც ხედავთ, მეგობრებო, კიდევ უფრო გავაკეთებ შემდეგი box opening-ით, აქვე პატარა სპოილერი. ალბათ ეს და დავიწყოთ იგივე თამაში და ამ ხელის მერე ბრაულერსაც გამოვცვლი და game mode-საც. ესეც გავანაგვერთ, მეგობრებო. მარტივად მოვიგეთ რო თქვა, არა. ძალიან მარტივიც არის, ხო, ხა. მოკლედ. ეხლა რა ხდება? ხო, ბრაულერი უნდა გამოგვეცვალა და ახლა game mode. წამო ერთი მიფლით, აბა ეს როდის დავაკეთე? დაჟე სკინიც რომ მაქვს მომოდი. წამო მაშინ წავიდეთ. რაზე წავიდეთ? წამო game grab-ი. ნახოთ აბა game grab-ში როგორ ვითამაშებთ მიპლით. რამდენი ხანი აღარ მითამაშია ამ ბრაულერით, მაგრამ რას ვიზავთ. დაიწყო თამაში მეგობრებო და შევეცდებით რომ მოვიგოთ. როგორც ხვდები, შორს მსროლელია. ასე ძალიან ძლიერი აღებინე რა მორტის, შენ რომ მოკვდე მერე. სანამ ვახ სუპერია. ემბერ მიდი. ბროკი. ვა, მოწინააღმდეგე ყოფილა ეს ბიჭო. არა, მოკვდები მე. გენაცვალე. ეს რომელი იყო? დაჯი რა თიმი მყავს, კარჩე, მე ვერაფერს ვერ ვაკეთებ და ჩემი თიმი აკეთებს. ხო, რაღაცა ვთქვი, მაგრამ ოპა, აი. არა, მორტის, ვაიმე გაიქეცი. ჩემი აბა ძმა, მოდი აბა ძმა. მოდი ძმა, აბა. აი ეგრე, ძმა, მოდი აბა შენ. ვაუ, ბული. ბულთან მიდით ბიჭო, ბული მოკალით. მალე. მეგობრებო, ვიგებთ. თავი ახლა ეს. გადავარჩინოთ. მოდი ბიჭო, მე შევუშვერ ჩემიანის მაგივრად. მოდი. აი ეგრე, მოვიგეთ, დავადის ლაიკო და მოვიგეთ. ძალიან რთული ყოფილა მოკლედ თამაში, თუ რა ვირაკეთებდა. ოპა. ეხლა. გავავრე. მიდი რა ხო. აი. ეს კაი იყო რა. დღესაც შევასრულე. მოკლედ. ჩვენ აქ daily Friday გექნება იასა ეს როგორ. და ხო. არ ვინდა მოდი. წავიდეთ მიკოთი. და წავიდეთ. მოდი ნოკაუტში წავიდეთ. წავიდეთ. მამენი მიკოთი რო შემოვიდე ერთი შორს მსროლელი უნდა გყავდეს უეჭველი თორე. ეს მაინც მოიც მეთქი ოთხნი ვართ. ოპა, აი. მოკალ, გინაცვალე, მოვიგეთ ეგრევე, დავადის ლაიკ და აქ ვიყოთ ხანი. ოპ, მე დააქეთ, ეს ვართ. მოკალე, მაქვია. ეგ არის. არ ხარ შენ. მოკალე ისიც გენაცვალე, აი ეს იყო ყველა სწრაფი თამაში. იწყება მეგობრებო. აი იგივე ანუ აქ ვიქნები რა. სამი ერთზე თამაშობს ახლა ჩემი იმედია მოიგებს. ვაფშე მოიგებს. ვაიმე გადაცვალე მოკალე გიხვეწები რა გთხოვ. მაგრა თამაშობ, მიდი. აუ ვერ მოიგო. კაი, შემდეგი რაუნდი ვცადოთ აბა. პაიპერს გაატკაცე, ნახე. გამოგიხდება. ვა! მოკალით. 3-1 დავრჩით. აა, კოლტმა არ მომკლავს ხმე. ჯიგარი ხარ, აი ეგ. მე ვაფშე ვერაფერს ვერ ვაკეთებ, მაგრამ ესენი ხო აკეთებენ. ნახე, ბიჭო, ვერ გადავხდი. მე მომკლეს და ეხა 2-1-ზე ქემა შეტევა საღოლკატლად, მაგრამ ოიმე რა აიცლია ბიჭო. ტყუილას ფერი. გენაცვალე, მიდი ერთიც. მიდი რა გთხოვ. ოიმე რა დებილია. ვაიმე. ლადო. მიდი. გთხოვ. ფუ, ჩემი მან მოკლა. აი მან როგორ მოკლა. აი. კაი, მოკლედ ახლა. მეგობრებო, არასდროს გაინტერესებდათ რა მოხდებოდა აი ნიუმა პირველად წერია დაბლა, მაგ დროს რო შესულიყავით მაგ იმაში? მე არ ვიცოდი რა მოხდება, მოდი ვცადოთ აბა. აი დავაჭიროთ. დავაჭირე ახლა. მარტო მე ვარ? აჰა, 6 ვართ, აი. ბანახოთ ახლა რა მოხდება, იგივე მაპზე შევალთ. მოკლედ როგორც ხედავთ, იგივე მაპზე შევედით. მაგრამ ალბათ რო გავალთ, მე შეიცვლება. ვახ. ჩემი რა რიკაშეტი გააკეთა. პირველი ხელი წავაგეთ, მაგრამ მეორეს ახლა არ დავაგებთ. მთავარი არის ახლა ესე დავდეთ, აი აქ. ვერ გაგვარტყავენ, მაგრამ ოპა, აი. აი, ვახ, გამარტყეს მე. გენაცვალე მენდი. ოპ, გავარტყით, მაგრამ მეორე ვეღარ მივაყოლეთ. აუ, ეგ არის მაგარი, მაინც მე მოვკალი, მოდი აბა. უი, რა კილი გავაკეთე. მეორეც. ყველა მე რომ მოვკლა. მე მოკლა, კაი მე მოკლა ვიყავი. მოვედი. ესეც მე მოვკალი. ვაიმე, სამი კილი, ბიჭო, სამი კილი ერთ თამაშში, ჩემი კაი, სამი კილი. სამი კილი ერთ თამაშში, ძმა. დაჟე 4. პირველ ხელში ხო მოვკალი ვიღაცებია. კაროჩე, ეხა მოდი გადავცვალოთ game mode-ი. მოდი წავიდეთ ბრაულ ჰოკეიში, რადგან ეს იყო და ხო, მოდი წავიდეთ. კარგად, არ ვიცი ჰოკეის თამაში, იმიტომ რომ ოპ. ე მოკალი ეგეც ბიჭო. კინაღამ გაგვიტანეთ. ოპა! ნახე რა დავარტყით? კი არა, იმან დავარტყა რა ქვია. მოდი ბრატ, არა მე არ მოვალ, მე არ მინდა იყოს, არ მოვალ. არა, იცი რა, მე მგონი უნდა დავდო ეს. მე. აა, მოკალი ბიჭო! მოკალი. მაინც მოკალი. და მერე იმან მე მომკლა. კიდე გადავშით ბიჭო. ჩემი იმენა წკიბზე ვარ გადარჩენილები. ვახ. აი, ხასობა. უი, დაინახე. გაგვიტანეს ერთი გოლი ძლივს. აი. რატო ვარ ბიჭო? წავაგეთ მე აზი აღარ ქონდა ხა ამ ხელს რა. ვა! სადამდეა თამაში? ვაფშე აღარ მახსოვდა რომ სამამდე იყო თამაში. მაგრამ ვა! აბა ვისა ბიჭო, ვისა, მოდი კი მაინც გავაკეთო. ხო. ხო. არა, 7 კილი ხო გავაკეთე. არა, მაინც ვაგრძელებ. მაინც მოვიგებ, აი ნახავთ. გავიტანე. I'm scored. კედა, I scored. მიდი, არა, შენი ეს რატო მიგეწებენი, რატო მეორესაც ვიტანდი? არა, შეიტანე, იმენა შეიტანაც პირობ. გამოგიწვია ბრატ. ჰა? გამოგიძირა? ვერაფერი, ვერაფერი. მოფენი უშლა სიტყვას, ველოდები ნოუ-ჰაუს ავანგარდულ მირჩა. ნიკოლას ყავრიას, ველოდები ნოუ-ჰაუს ავანგარდულ მირჩა, მეტი აღარ მახსოვს რა უნდა მეტი. აჰა და კენჯი მას მეტი. ოვერთაიმი ჩაირთო და მე მგონი წავაგებთ. არა, აიღო, კაია. ტიციუს პაულიუს. რავი, ვინ აღარ? ვინ აუ. მოდი ეს გავალ. მე ეს დავარყავ, აბა. ნახოთ რა მოხდება კი არა, ეხ ბიჭო. იცი რას გიძობ ბიჭო? იწყება მეგობრებო, შოუდაუნი. მოხდება რა ხდება? გამოვიდა ბროკი. და ბლოკსაც მარტივად მოვკლავ. სავიკენდი. კილი გავაკეთე პროსტა. აზი არ ვარ ძმა. დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი მეგობრებო, თქვენ დალაიქებას და არხის გამოწერას იმსახურებს. ხო, აქ მოვკვდი. კიდე დუო შოუდაუნში ვედი, იმიტომ რომ დუო შოუდაუნში კარგად თამაშობ, ხაუ რატო გაურაშ? აი. არა უშავს. მოდი. ვაიმე. ვაიმე, გიხოცი სად მეწადი? შოუდაუნი არის ახლა და მე ვჩნდები. მოვფიქეთ და დავადისლაიქეთ. Yeah. მოკლედ, დღესაც სულ ეს იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ, იმედია იხალისეთ, ახლა კი დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, მე კიდე შეგხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა ჰეთ და აბა ჰოთ.